ვაფასებ, ანუ დადებითად არ ვაფასებ, მაგრამ მეჩნია რომ ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები არიან და არ უნდა მივყენოთ ჩვეულებრივი, თუმცა რადგან ეკლესია გვირჩევს რომ ესეთი აღმოები არ გაიმართოს, ჯობია რომ არ გაიმართოს. არა, არ გეთახებით, არ უნდა გაიმართოს ეგ. არ და ჩვენ ქართველები ვარ და არ უნდა იყოს ესეთი რაღაც. არა. არა, წინააღმდეგი ვარ. აქციებით არ მიმაჩნია და უარყოფდა ფასე. ჩემი აზრით არა, მაგ სორი რომ ხდება ესეთ რაღაცეები თბილისში ამ ჰომოსექსუალებს გულზე. და უარყოფით არ მიმაჩნია მე ეს ყველაფერი. მე არ მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ საქართველოს ქრისტიანული ფრანდე რაღაცა საქართველოში ნაღდად უნდა იკრძალოს ამის არა რაღაცა შემიძლია. ეს არის სამარცხვინო. ჩემი ხრის ხალხი მაგაში ყველა დაგეთახმება. შეიძლება ახალგაზრდა ბევრს მოსწონდეს, მაგრამ ეს არავისი მოსაწონი არ უნდა იყოს. ეს არ უნდა იყოს გასახმელი ისა საკითხი და არც ქუჩაში ამისთან რაღაცი ჩატარების იგი, რომ ბავშვები რო არ გარყვნათ. ვაფასე ვარ ყოფილთან, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ასეთი აქცი ჩატარება საქართველოში. ეს ხალხი უნდა აილაგოს, რათა მომავალმა თაობამ და ბავშვებმა არ ნახონ მაგალითი, რომ გაყვენ ამ გზას. ეს არის ქართველი კაცის დაგლახობა და დაგლახება და არ მივესალმები თბილისელებს, თუ ისინი ვაჟკაცებია და ქალაქ თბილისს გახდიან ამ ადამიანების მოსასეირნო დედაქალაქი.